ექვსი არასამთავრობო ორგანიზაცია წულუკიანს სთხოვს ლენტეხის გამგებლის თანამდებობიდან მოხსნის ფაქტი დაინტერესდეს. არასამთავრობოები იუსტიციის მინისტრს ლენტეხში ჩასვლას და ადგილზე სიტუაციის გარკვევას ურჩევენ. თემატური ჯგუფის წევრები, რომლებიც ლენტეხში იმყოფებოდნენ და სიტუაცია შეისწავლეს, მიიჩნევენ, რომ გამგებლის ძაზა ლიპარტელენის თანამდებობიდან გადაყენება კანონდარღვევით მოხდა. უფლებადამცველების განცხადებით აღნიშნული ფაქტი პირდაპირ ეწინააღმდეგება მთავრობის უწყებათა შორის კომისიის რეკომენდაციას, სადაც საპრეზიდენტო არჩევნების წინ იმპიჩმენტის და მსგავსი პროცესის განხორციელება აკრძალულია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ლენტეხის მუნიციპალიტეტში განვითარებული მოვლენები გულისხმობ გამგებლის გადადგომას, გადაყენებას საკრებულოს მხრიდან. არსებობს ძალიან ბევრი პროცედურული დარღვევები და მნიშვნელოვანია ამ პროცესში საქართველოს მთავრობა, საქართველოს იუსტიციის მინისტრის წულუკიანის სახით ჩაერთოს. უწყებათა შორის კომისიის რეკომენდაცია იყო, რომ არჩევნებამდე არ შეიძლება იმპიჩმენტის პროცედურების დაწყება. ქალბატონი თია იბრძანდებოდა ბოლნიში და ჩვენ მოუწოდებთ მას, რომ როგორც ბოლნიში, ისე უნდა ჩააბრძანდეს ის ლენტეხში, ვინაიდან იქ არის უმართავი სიტუაცია, ხალხი უკვე შიმშილობს, პიკეტირებულია მთელი ეს საკრებულო და გამგეობის შენობა და ესე იგი დანიშნეს ვინმე გურგენ ფერულიანი.